მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ორი დასტა. ორივე ტარო რაიდერ ვეითის. ოღონდაც ეს ცოტა განსხვავდება ერთმანეთისგან. ნახეთ, აი ეს არის პატარა და მეორე არის წრიული. აი ესეთი. ესე იგი, ჩვენ ვისაუბრებთ ასეთ თემაზე. რა მოგიმზადათ სამყარომ, უმაღლესმა ძალებმა, ბედი ცვლილებები, რაც უნდა იცოდეთ სამომავლოდ. ნახოთ. ტარო გაიშლება 7 პოზიციად. სპეციალური სქემის მიხედვით. აბა ნახოთ, რა იქნება, რა ინფორმაცია იქნება თქვენთვის. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. რა მოგიმზადათ უმაღლესმა ძალებმა, ან რას გიმზადებთ უმაღლესი ძალები, სამყარო, ბედის ცვლილებები, რაც უნდა იცოდეთ სამომავლოდ. პირველი, თქვენი ახლანდელი მდგომარეობა. მეორე, წარსულის ნეგატივები, შეიძლება დავარქვათ ასე, წარსულის კუდები, რომელიც არის შემორჩენილი, კიდევ ეხლაც მოდის, აი ეს წარსული რაღაცა გამოძახილი. მეორე. მესამე, თქვენი ფიქრები და ემოციები. მეოთხე, სიცოცხლისთვის ბრძოლა. მეხუთე, დასახული მიზნები. ნახოთ რა მიზნები გაქვთ. მეექვსე, რას გიმზადებთ სამყაროს უმაღლესი ძალები. და ბოლოს, რჩევა, სამყაროსგან რჩევა, რასაც ტაროს ენით გეუბნებათ სამყარო. ნახოთ აბა, რა ხდება ახლა. პირველი, თქვენი ახლანდელი მდგომარეობა. აქ თითქოს ჩანხართ ჰარმონიზირებული, ძალიან თითქოს კმაყოფილი ახლანდელი ცხოვრება, მაგრამ აბა ნახოთ, მეორე არკანი რა სიტყვის. ტრიუმფალური სვლა, იბატონო. გადასარევი, გზად ჩას, თქვენი ახლანდელი მდგომარეობა. სავარაუდოდ თქვენი იმყოფებით გზაზე, შეიძლება ემიგრაციაში. გაქვთ ფინანსები, კი ბატონო, კმაყოფილად გრძნობთ თავს. აბა ნახოთ, რა წყალქვეშა დინებები შეიძლება იყოს აქ. თქვენი ახლანდელი მდგომარეობა, როგორ ხედავს ტარო? წრიული ტარო, როგორ ხედავს, აბა ნახოთ. წრიული ტარო როგორ ხედავს თქვენი ახლანდელი მდგომარეობა. კი ბატონო, თქვენ ფინანსური მდგომარეობა არ გაკლიათ და მშვენივრად გრძნობთ თავს. ერთადერთი რაც არის თქვენი უკმაყოფილება, ეს არის მამაკაცის მხრიდან ფინანსების შემოკლება. შემოკლება კი არა, და როგორ გითხრათ, მამაკაცის, აი ასეთი ფინანსურად ძლიერი მამაკაცის შესუსტება, დასუსტება, მისი ყურადღების შესუსტება, მისგან დახმარების შესუსტება. აი შეიძლება ფინანსურად არ იყოს ძლიერი, მაგრამ საერთოდ ზოგადად მამაკაცი თქვენ ცხოვრებაში ამოტრიალებული ასეთნაირად. ანუ ასე რო ყოფილიყო მაშინ გადასარევი ინფორმაცია იქნებოდა, თქვენი ახლანდელი მდგომარეობა იქნებოდა გადასარევი შესახები. მაგრამ ეს არის სამწუხაროდ ამოტრიალებული. ანუ თქვენი პრობლემა, თქვენ არაფერი არ გაკლიათ გარდა ამისა. მამაკაცის პრობლემა, მამაკასთან დაკავშირებული პრობლემა. ან შეიძლება მეორე მნიშვნელობითაც რომ განვიხილოთ ეს სიტუაცია. ფინანსური სიტუაცია, რომელიც ესე იგი ერთი ნაკადი მუშაობს, მაგრამ აი სხვა ნაკადი ცოტა რაღაც ეჭვის ქვეშ არის. აი ესე შეიძლება განვიხილოთ აი ეს არკანი. ანუ ხო შეიძლება ადამიანს ჰქონდეს მაგათად ფინანსური ნაკადი სხვადასხვა სახის, ხო? იქიდან ცოტა ნაკლები შემოდიოდეს, აქედან მეტი, იქიდან კიდევ უფრო მეტი და აქედან უფრო ნაკლები, ხო? აი ეს არის საუბარი ფინანსურ ნაკადზე, რომ შეიძლება შესუსტეს ერთ-ერთი ნაკადი ფინანსური შემოდინება. ხო, შემდეგ მეორე, წარსულის კუდები. ნახოთ აბა, წარსულის კუდები რა შეიძლება მოდიოდეს წარსულიდან.
წარსულიდან, ნუ აქ ჩანს ესეთი რაღაცა სიტუაცია, გაუგებრობა, რაღაცა ჭირვეული, თითქოს თქვენ ეუბნებით, თქვენ გინდათ რომ ისე მოხდეს, მაგრამ სიტუაცია გეურჩებათ, გეჯიუტებათ, შეიძლება იყოს ადამიანი. ბიჭი, უფრო ბიჭი, რომელიც თქვენ არ გიჯერებთ, რაღაც აი ესეც შეიძლება. აბა ვნახოთ წრიული ტარო რას მეუბნება ამასთან დაკავშირებით, ბიჭთან დაკავშირებით. ბიჭთან დაკავშირებით. ეს არის მოთამაშე პიროვნება, როგორ ვიცით, აი ფლირტი, არასერიოზული სიყვარული, არასერიოზული ურთიერთობა, რაღაცაი თითქოს შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში და უნდა რომ თავი დაგახვიოთ, უნდა რომ თავი დაგავიწყოთ, დაგავიწყებინოთ, აი ამ სიყვარული შემოგახვიოთ თავს და სიყვარულის ზეგავლენის ქვეშ იგრძნოთ თავი. ანუ манипуляციის მოხდენა უნდა თქვენზე, манипуляციის. უნდა რომ მოკლედ შეგაყაროთ თავი. მესამე, თქვენი ფიქრები და ემოციები. თქვენი ფიქრები და ემოციები, თქვენი ფიქრები და ემოციები პირად საკითხებთან დაკავშირებით არის ასეთი. განცდები გაქვთ, თითქოს დამთავრდა ყველაფერი, თქვენი ნერვიულობა ჩანს, კიდევ გეუბნებით ფინანსური საკითხები კარგად მიდის, მაგრამ პირად საკითხებში არის ესეთი ფიქრები და დარდები. აბა ვნახოთ, აქვე წრიულ ტაროსაც შევეკითხოთ, ეს არის მესამე არკანი. თქვენი ფიქრები და ემოციები. აი დამოვიდა კიდევაც თქვენი ფიქრები და ემოციები. მარტოობა, მარტოობის გეშინიათ ძალიან. ოღონდაც მარტო არ დავრჩე თქვენ საუბარს, ოღონდაც მარტო არ ვიყო, მაგრამ ვიცით რა არის და ეს ნერვიულობა. აი ზუსტად როგორ რაღაცა იცით, რასაც ფიქრობ და რისიც გეშინია, იმას ვიზიდავთ ხალხმა. რისიც გეშინია, იმას ვიზიდავთ. ამიტომ ცოტა გააკონტროლეთ თქვენი ფიქრები რა. თქვენ თუ ფიქრობთ, რომ ვაიმე მარტო მეშინია ყოფნა და მარტო ოღონდაც მარტო არ დავრჩე და რაღაცა, შეიძლება სწორედაც მოხდეს ეს, რომ თქვენ მარტო იყოთ და ამიტომ შეცვალეთ ეს ფორმულირება თქვენი ფიქრების და თქვით საკუთარ თავს უთხარით, რომ მე მარტო არ ვარ. ჩემთან არის საყვარელი ადამიანი, ჩემთან არის ეს, ვინც გინდათ რომ იყოს, გესმით? ოღონდაც მარტო რომ არიყოთ. აი ესეთი რაღაცა. მესამე, მეოთხე, სიცოცხლისთვის ბრძოლა. მეოთხე სად არის აი? სიცოცხლისთვის ბრძოლა. აი როგორ რაღაცაა, იცით, აი ხო ყველაფერს აკეთებთ და ამას აკეთებთ როგორ იცით, შიშის ქვეშ თითქოს. თითქოს გაიძულებთ რაღაცა შიშები, რომ ოღონდაც ეს არ მოხდეს და მოდი მე ეს უნდა გავაკეთო. ოღონდაც ეს არ მოხდეს და ეს ჩემი გასაკეთებელი, ამას სხვა ვერავინ ვერ გააკეთებს ჩემს გარდა. გეშინიათ რაღაცის. გეშინიათ რომ რაღაც არ გაგიჭირდეთ, მარტო არ იყოთ, თითქოს აი მარტოობის, ავანყოფობის გეშინიათ რაღაც, აი შიშები გაქვთ მოკლედ, შიშები დაყვებათ. ამ დროს არაფერი არ გაქვთ საშიში, მომავალი მშვენიერი კარგი ჩანს. მომავალი. შეიძლება кошмарული царсული ქონდათ და აი შიშები იქიდან მოყვებათ, რადგანაც აი აქაც ჩანს царсულის კუდები, ნერვიულობა. მაგრამ მომავალში ყველაფერი სხვანაირად იქნება. აბა ვნახოთ, როგორი იქნება წრიული ტარო რას მეტყვის. მეოთხე. სიცოცხლისთვის ბრძოლა. სწორედ აი შიშებია. კოშკი ამოვიდა ხალხო, ვინც იცით. კოშკი ამოვიდა, ეს არის დამანგრეველი ფიქრები. საკუთარი ფიქრები გაზიანებენ თქვენ თვითონ. აუცილებლად შეცვალეთ მიდგომა. აუცილებლად შეცვალეთ მიდგომა საკითხების მიმართ. ხო, ესე იგი, აი აქ ჩანს, თქვენი ფიქრები აკონტროლეთ. ეს არის რჩევა, პირადად ჩემი და ტაროსგანაც. ესე იგი, სიცოცხლისთვის ბრძოლა, გეშინიათ, შიშები დაყვებათ და ყველაფერს აკეთებთ ამის გამო, რომ ასე არ იყოს, ოღონდაც ასე არ იყოს და ოღონდაც ისე არ იყოს. ყველაფერი იქნება კარგად. მთავარია თქვენი ფიქრები პოზიტიური გახადოთ, უფრო პოზიტიური. ყველაფერი კარგად იქნება, საკუთარ თავს უთხარით. ყველაფერი კარგად იქნება, სამყაროს უყვარვარ მე, სამყაროს ზრუნავს ჩემზე. ყველაფერი კარგად იქნება, ყველაფერი მშვიდობიანად იქნება. შემდეგ სად გავჩერდით? მეხუთე, დასახული მიზნები. დასახული მიზნები. აი ჩემო კარგო, ხო გითხარით, არაფერი არ გაქვს ანერვიულო მეთქი? აი ტუზის კვერთხები ამოგივიდათ. ეს იცით რას იშდავს? ეს იცით რა მნიშვნელობის არგანია? იცით რა მხელა ენერგია აქვს? ტუზის კვერთხებია, კვერთხია, კვერთხი არის ყველაზე დიდი ენერგია ტაროში.
ენერგიების ტრიალი მზე. Სამყარო გთავაზობთ რაღაც ახალ, დიდ საქმეს, მიზნების მიღწევას. ნახეთ, თქვენი დასახული მიზნების მიღწევას ახერხებთ. რა გაქვცა ნერვიულო? არაფერი. ასე რომ თქვენი შიშები სრულიად უსაფუძვლოა. Და ბოლოს ეს არის მეშვიდე არკანი. მეშვიდე არკანი არა, აი მეექვსე, რას გიმზადებთ? სამყაროს უმაღლესი ძალები. სამყაროს უმაღლესი ძალები. თუ თქვენ არ შეიცვლით აი ამ თქვენს ფსიქოლოგიას, თქვენს აზრებს, თქვენს მიდგომებს, ამ აზრების მიხედვით ნურაფრის იმედი ნუ გექნებათ ჩემო კარგო. დღეიდანვე აი ამ ვიდეოს ურევის დამთავრდება ხო ეს ვიდეო. შეიცვალეთ თქვენი აზროვნება. თქვათ ფიქრობთ რომ ვაი რა უბედური ვარ, შეცვალეთ ეს, რა ბედნიერი ვარ. ანდა კიდევ არა, ამისგან არაფერი არ გამოვა. შეცვალეთ ეს აზრი, ამისგან ყველაფერი გამოვა. მიხვდით ხომ რასაც ვამბობ? ყველაფერი საწინააღმდეგოდ შეცვალეთ, ეს თქვენი ნეგატიური ფიქრები შეცვალეთ პოზიტიურად გარდაქმნით და ნახავთ ყველაფერი უფრო კარგად იქნება. და მესამე კიდევ, გაიღიმეთ, ღიმილით შეხედეთ სამყაროს. ეხლა აქ რა ხდება? აქ მე მაინტერესებს აი ეს რა არის? რას გიმზადებთ სამყაროს უმაღლესი ძალები? სამყაროს უმაღლესი ძალები თქვენ გიმზადებთ აი ამ არკანის მიღედვით. უნდა სიფრთხილით გაიაროთ უახლოვესი პერიოდი. სიფრთხილით. ეხლა გეტყვით მე თქვენ რაშია საქმე. აბა რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის წრიულ დაროს? სად უნდა გაიაროთ სიფრთხილით? წყალქვეშა დინებები. წყალქვეშა დინება შანსი გაქვთ თქვენ რომ ტრიუმფალური გამარჯვება განიცადოთ. კი ბატონო, აი აქედან გამომდინარე ვიძახი ამას. თქვენ გელოდება ტრიუმფალური გამარჯვება. მაგრამ არ დაგავიწყდეთ ის, სადაც დიდი ბედნიერება და სადაც დიდი წარმატება, იქ ეშმაკს ძინავს. ამიტომ ფრთხილად იყავით, ფრთხილად გაიარეთ. შეიძლება მოშორნე ადამიანებიდან მოდიოდეს აი ეს რაღაცა უარყოფითი ენერგეტიკა. მოკლედ ფრთხილად გაიარეთ, რომ ხელი არ შეგიშალოთ აი ამ ტრიუმფალურ სვლაში. ნახოთ, კი ბატონო, ძალიან კარგი. აი ნახეთ, მიზნების მიღწევა მაინც ჩანს. თქვენი მიზნების მიღწევა, თუმცა რთულია, რთულ გზას გადიხართ, მაგრამ მაინც არის მიზნების მიღწევა. თქვენ აღწევთ თქვენს ჩანაფიქრს და მეშვიდე, რას გირჩევთ სამყარო ტაროს ენით, ტაროს ინფორმაციით, რას გირჩევთ? სიფრთხილე გამოიჩინეთ ისევ და ისევ. სიფრთხილე გამოიჩინეთ მზაკვარი ადამიანების მიმართ, მოშორნე ადამიანების მიმართ. თქვენ ხართ ძალიან სუფთასულის ადამიანი, ყველასთან ყველაფერს ლაპარაკობთ. ამიტომ შეინახეთ თქვენი საიდუმლო, შეინახეთ თქვენი აი ეს მადლი, რაც სამყაროდან მოდის. აი ეს მადლია, გენაცვალე, მადლია ეს, როცა აქ ამოვიდა თქვენი ახლანდელი მდგომარეობა. თქვენი ახლანდელი მდგომარეობა ფინანსურად თქვენ არაფერი არ გიჭირთ. არაფერი. აი ეს ყველაფერი, ეს არის ღვთის მადლი. ეს კი არა და 10 თეთრიც რომ იპოვოთ ქუჩაში, ისიც ღვთის მადლია. იცით თქვენ? ღმერთს მადლობა უთხარით, სამყაროს დიდი მადლობა უთხარით და შეინახეთ ის მონეტა საფულეში. თქვენ არ იცით ის მონეტა რა არხს გაჭრის ფინანსურ, რა ფინანსურ არხს გაჭრის და რა ფინანსური შემოსავალი შემოვა. თქვენ არ იცით. ამიტომ ასეთ მინიშნებებს მიაქციეთ ხოლმე ყურადღება. ხო, რა შეეხება ამას, რჩევა. მზაკვარი ადამიანებისგან მოდის ისეთი ნეგატიური ენერგია და თქვენ ამისთვის უნდა იყოთ მზად. შეიძლება იცით ეს უკვე. შეიძლება შეგიმჩნევიათ მოშორნე ადამიანები და ისეთი ადამიანები, რომლებიც რაღაც ისე შურით არიან თქვენს მიმართ. ბოროტი, ასე ვთქვათ, ბოროტი ადამიანები, რომლებთაც ურჩევნიათ, რომ აი ესეთი შურით განიმშვალონ ადამიანების მიმართ, ვიდრე თვითონ იშრომონ და მოგვაძონ. აი ეს ურჩე შურით, შურში ცხოვრება ურჩევნიათ, აი შურში ცხოვრება. რა თქვიონ აი ეს ბოროტება? ნახოთ, აბა აი ეს მაინტერესებს, რჩევა. რას გირჩევთ ტარო? რას გირჩევთ ტარო? აქ მასწავლებელი ამოვიდა. მასწავლებელი, მაგრამ ყურს რატო არ უგდებთ კეთილის მსურველებს? კეთილის მსურველ ადამიანებს რატომ არ უგდებთ თქვენ ყურს? რატომ ხართ ჯიუტი?
ნუ ხართ ჩემო კარგო ჯიუტი, ნუ შეიძლება გამოჩნდეს ადამიანი, ან შეიძლება ეხლაც იყოს ესეთი ადამიანი, ვინც რაღაცას გირჩევთ და დაუგდეთ ყური. აი ნახეთ, დაუგდეთ ყური ამ პიროვნებას, რომ აი ეს თქვენი ფინანსური წარმატება, რაც მიგიღწევიათ, არ გადავიდეს წარსულში. მიხვდით ხომ, რასაც ვამბობ? მიიღეთ კეთილი რჩევა, მაგისი თქმა მინდა, მიიღეთ კეთილი რჩევა და ყოველივე ამის გათვალისწინებით, ამ რჩევების გათვალისწინებით, როგორ იქნებით მომავალში? აი, ამოვიდა ისევ კვერთხები. კვერთხის ტულზე ამოვიდა, ეს შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ. ყველაფერი, აი ამ რჩევების გათვალისწინებით, თქვენ იქნებით წელში გამართული, ძლიერი, ენერგიული და მიზან დასახული და მიზან მიღწეული. აი ესეთი იქნებით. აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა თქვენთვის. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ ბოლომდე. თქვენთვის გაიშალა ტარო რაიდერ ვეითი. მიყვარს მე ეს ორივე ტარო, ლოს კარაბელოს გამოშვება, ძალიან მიყვარს, ძალიან ლამაზი დასტებია ორივე. ვისაც პერსონალურად მოგესურვებათ ტაროს გაშლა, შეგიძლიათ გადახედოთ ვიდეოს ქვემოთ დესკრიფშენში ინფორმაციას, WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Skype-ის მისამართიც ამითითებული იქ, Facebook-ის მისამართი ამითითებული იქ, ჩემი ტელეფონის ნომერი ამითითებული იქ და ისედაც გეტყვით 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და ვთქვა დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შემოთავაზებულ თემაზე, თქვენსავე თქვენს მიერ დასახელებულ თემაზე. თქვენი ჩართულობით მოხდება ეს გაშლა. და არა ისე, როგორც ზოგიერთ რომ გონია, რომ ეს გულხელ დაკრეფილი იქნება და დავიწყოთ, მეუბნებიან. აბა რას მეტყვით? ესე არ ხდება ხალხო. თქვენი ჩართულობით, აი როგორც ხო უყურებთ ამ ვიდეოს, ხო სხვავ შეკითხებს, ხო? აი ესე უნდა დასვათ თქვენს შეკითხვები ტაროსთან და მიიღოთ ინფორმაცია. აი ასე მუშაობს ტარო. ასე წარიმართება თქვენთან პერსონალურად ტაროს გაშლა. მინდა დიდი მადლობა გითხრათ თქვენ ყველას, ვინც იწერს ტაროს არხს, ვისაც გამოწერილი აქვს ტაროს არხი. დიდი მადლობა თქვენ ყველას, რომ ხართ აი ამდენი ხანი ჩემთან, რომ მისმენთ, რომ მიყურებთ უკვე. 10000 გამომწერი გახდება მალე. დიდი მადლობა თქვენ ყველას. და მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ისე ყოფილიყავით, რომ ტაროს გაშლა ხალხმა არ დაგჭირვებოდეთ და ტაროსთან შეკითხების დასმა არ დაგჭირვებოდეთ და ტაროსგან ინფორმაციის მიღება არ დაგჭირვებოდეთ. გისურვებთ წარმატებას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.